Sağamamşu idobis, bir da bir eterşiye marne ulitivi spesial uri sa informatio gamoşu eba. Tkismen zize ganmitare bulmovleneps, me ek ayrıca da salı salaklıç armogit gent. Salamlayıram her birinizi. Nezerinize çatdırım ki sizin için maraqlı olan sualları veya mövzuları 0357-22-1592 nömrəsinə ya da televiziyanın Facebook səhifəsinə yaza bilərsiniz. Marne ulşi arasrum slomani gogona moitaçez. Samma pirma 15 წლის გოგონა ერთ-ერთი სოფლიდან ქორწინების მიზნით გაიტაცა. ერთ-ერთმა არასრულწლოვანმა მასზე იძალა და დეტალები ნახეთ სიუჟეტში. ბარნეულში სამმა პირმა 15 წლის გოგო მოიტაცა. ერთმა მათგანმა კი გააუპატიურა. Arasrutslovani Gogona Marneulis munitsipalitetis ert-erti sopliidan khortsinebis motivit moitatses. Igi praldebultagan ert-ertis akhloblis sakhshi miiqvanes, sadat 15 tslis Gogo praldebulma 22 tslis bichma gaupatiura. Aghnishnul faktze politsiam sami piri daakava. Tanashaulis 7-dan 20 tslande an uvado tavisuplebis aghqvetas ithvalisinebs. Marneldə 15 yaşlı qız 3 nəfər tərəfindən qaçırılıb. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Marneldə 15 yaşlı bir qız 3 nəfər tərəfindən qaçırılıb. Onlardan biri Marneul Belediyesinin kentlerinin birinden olan az yaşlı kızı evlenmek məqsədiyle kaçırıb. 15 yaşlı kız 22 yaşlı oğlan tarafından təqsirlendirilen şəxslərdən birinin qohumunun evine aparılarak tecavüz edilib. Polis faktla bağlı 3 nəfəri saxlayıb. Cinayet 7 ildən 20 ilə qədər veya ömürlük azadlıqdan məhrum etməni nəzərdə tutur. Marneulshi mravaltslovani çadris xetsa iktsa. Detalebi naxet chven siujetshi. Marneulshi karis shedegat xetsa iktsa. Shemtkhveba Rustavelis kuchaze yustitsiis sakhlis mindebare territoriaze daakhloebit 16 saatze moxta. Adgilze sapatrulo politsiisa da adgilobriu tutmartolobis tsaromadgelnebi imqopebodnen. Anu khari iqo da tsaiktsa khe. დაზიანება არაფერი არ არის. ეხლა გამოვიძახე ბრიგადა, მოვლენ, დაჭრიან და დაურიგებ სოციალურ დაუცველ ხალხს, როგორც ხდება ყოველთვის. მარნეულში მრავალწლოვანი ჭადრის ხის წაქცევას მსხვერპლი არ მოხოლია. Marneulde külək səbəbiyle ağaç qırılıb düşüb. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Külək səbəbilə Marneuldə bir ağac qırılıb düşüb. Hadisə saat 4 radələrində Ədliyyə evinin yaxınlığında Rustaveli küçəsində baş verib. Hadisə yerinə patrol polisi və yerli özünü idarə etmə orqanlarının nümayəndələri gəlib. Deməli, güclü külək nəticəsilə ağac düşdü, ancaq heç bir şeyə zərər vermədi. İndi briqadanı çağırdım. Gələcəklər, doğrayıb, həmişə olduğu kimi sosial cəhətdən həssas insanlara paylayacaqlar. Marneuldə ağacın qırılıb düşdüyü zaman xəsarət alan olmayıb. Marneulshi tsqarsaden tsqalarinebis sistemis mshenebloba mimdinareobs. Rodis dasruldeba aghnishnuli proekti da rodidan ekneba mosakhloebas 24 saatiani sasmeli tsqali amas chveni siujetidan sheitqopt. Marneulis munitsipalitetshi tsqarsaden tsqalarinebis sistemis mshenebloba kvagrdzeldeba. Marneulis mosakhloebas kidev ertkhel minda miulotso ro khteba aya mudidesi proektis realizeba. Vince Marneulelia da Vince Arari Marneuleli unda ichodes tu raoden didi raoden didi mnishvelobaa 24 saatian kharisghian tsqalmomaragebas da mitumetes kanalizatsiis problemas romelis qovelthvis idgalda dgas es problema Marneulis munitsipalitetshi rayonul tsentrshi mushaobs kompaniya romelis tsudat ar mushaobs Proyekti izleba 55 milyoni dolari. Amjamat gaketebulia daakhlobit 80 kilometri
წყალმოვარაგების სისტემის მილების ჩალაგება. მარნეულის მერის პირველი მოადგილე ზაურ ტაბატაძე აცხადებს, რომ პროექტი 2021 წელს აგვისტოში დასრულდება. პროექტის რეალიზება უნდა დასრულდეს 2021 წელში და უნდა დასრულებულიყო ეს პროექტი დაახლოებით მაისის თვეში, აპრილი-მაისის თვეში 21 წლისა, მაგრამ გამომდინარე COVID-19-ის პანდემიისა გადაიწია ვადებმა და დაახლოებით აგვისტოს თვეში უნდა დასრულდეს მომავალი წლის. პროექტის დასრულების შემდეგ ქალაქი მარნეული და მუნიციპალიტეტის სოფლები საიმერლო, ბაიდარი, ნორგიული, წერეთელი, ყიზილაჯილო და ჯანდარი უზრუნველყოფილი იქნება 24 საათიანი წყალმომარაგებით. Marnel'de su təzizatı sisteminin dikintisi hələ də davam edir. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Marnioli Bələdiyyəsində su təzizatı sisteminin dikintisi hələ də davam edir. Marnioli xalqını bu böyük layihənin reallaşması münasibətilə bir daha təbrik etmək istəyirəm. Xüsusən də Marnioli Bələdiyyəsinin mərkəzində hər zaman dayanan, kanalizasiya problemi olan, Marnioldən olan, Marnioldən olmayanlar 24 saat keyfiyyətli su təzizatı nə qədər vacib olduğunu bilməlidirlər. Layihənin dəyəri 55 milyon dollardır. Hazırda 80 kilometrə yaxın su təzizatı sistemi boruları çəkilir. Marnioli merinin birinci müavini Zahar Tabatadze layihənin 2021-ci ilin avqustunda tamamlanacağını elan etdi. Aprel-may aylarında başa çatdırılmalı idi, ancaq COVID-19 səbəbiylə təxirə salındı və gələn ilin avqust ayına dək tamamlanmalıdır. Layihə 2021-ci ildə tamamlanmalıdır. Layihə başa çatdıqdan sonra Marnioli şəhəri və bələdiyyənin kəndləri Saymerlo, Baydar, Norgiyuli, Zireteli, Qızılacılı və Candar 24 saat su ilə təmin ediləcək. Parlamentma პირველი მოსმენი დაამტკიცა შრომით კოდექსში შესატანი ცვლილებები, რომელიც მშობიარობის, ორსულობისა და ბავშვის მოვლის გამო შვებულებას არეგულირებს. Şromis kodekşi şesetani çürülebibiz proyekti Romelis parlamentma pirveli mosmeni dağımt gitsa orsulobiz pşobiyarobisa da bavşuiz mavliz gamo şöbulebiz sakit xeb satsiz rigibiz. Kanon proyekti san ahmat bavşuiz mavliz gamo şöbuleba şeudriyem triyanadan natilobriv gamo ikanos bavşuiz dedaman mamam. Aset şem txovaşi da sakmebuli valdebulia orikveri tadri gaab txilo şesabamisi tam sakmebeli şöbulebiz ağabi şesakheb. Kanon proyekti bavşuiz mavliz gamo şöbulebiz ağaba şesadilebeli ikneba eksas otki kalendaruli tgiso denobit. Bavşuiz mavliz gamo şöbulebidan anas ურებადი იქნება 57 კალენდარული დღე. გარდა ბავშვის მოვლისთვის გათვალისწინებული საშუალებო დღეებისა, ქალს შეუძლია ორსულობისა და მშობიარობის გამო 126 დღიანი, ხოლო მშობიარობის გართულების შემთხვევაში 153 დღიანი ანაზღაურებადი შეუძლება აიღოს. Parlament tərəfindən ilk oxunuşda əmək məcəlləsinə dəyişiklik təsdiqləndi. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Parlament tərəfindən ilk oxunuşda təsdiqlənən əmək məcəlləsinə dəyişiklik layihəsi hamiləlik, doğuş və uşaq baxımı səbəbilə məzuniyyət məsələlərini tənzimləyir. Qanun layihəsinə əsasən uşağa qulluq məzuniyyətini uşağın anası və ya atası tamamilə və ya qismən istifadə edə bilər. Bu vəziyyətdə işçi 2 həftə əvvəl məlumat verməlidir. Qanun layihəsinə əsasən 604 təqvim günü uşaq baxımı məzuniyyəti veriləcək. Uşağa qulluq məzuniyyətindən 57 təqvim günü ödənişli olacaq. Bundan əlavə uşaq baxımı üçün nəzərdə tutulmuş tətil günlərinə əlavə olaraq qadın hamiləlik və doğuş səbəbindən 126 gün ödənişli məzuniyyət, doğuşun ağırlaşması səbəbi ilə 143 gün ödənişli məzuniyyət ala bilər. Dğəs Kalak Rus Tavşi proyektisi əsqəq ana şəniyəz qamır cöbulta da cildoyuba qaymarta
Քემო քართლის მასშტაბით აღნიშნული ჯილდო და კონკურსის გამარჯვებული ბოლნისის კერძო სკოლა დავითიანი გახდა. Უფრო კონკრეტულად რას ითვალისწინებდა კონკურსი და რა არის პროექტის მიზანი? ამის შესახებ პირდაპირ ეთერში ისაუბრებს სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდის წარმომადგენელი ქალბატონი გურანდა ჭავჭავაძე, რომელიც ამავდროულად არის ამ აღნიშნული კონკურსის ჟიურის წევრიც. მოგესალმებით ქალბატონო გურანდა, პირდაპირ ეთერში ხართ. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ პირდაპირ ეთერში და იღებთ დღევანდელ ასეთ მნიშვნელოვან დღეს გამონახედრო და ჩვენთვის იღებთ პედაპედერში მონაწილეობას. ქალბატონო გურანდა, თუ შეიძლება გვითხრათ თვითონ რა იყო კონკურსი, რას ემსახურებოდა და მიზანი, რომლის გამარჯვებულთა დაჯილდოება ქვემო ქართლის მასშტაბით დღეს გაიმართა? Კი ბატონო, მოგესალმებით. კონკურსი ახალგაზრდებისთვის განხორციელდა კამპანია ეს ქვეყანა შენია სფარგლებში, რომელიც კიდევ თავის მხრივ ხორციელდება პროექტის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა და ამ კონკურს ახორციელებდა სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი, ორგანიზაცია, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის თანადაფინანსებით. რაც შეეხება თვითონ კონკურს, კონკურსი ზოგადად მთლიანად საქართველოს მასშტაბით ხორციელდებოდა და 10 რეგიონი მონაწილეობდა ამ კონკურსში. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ქვემო ქართლი იყო, სრულ 250 ორგანიზაცია კი არა, სკოლა მიიღო მონაწილეობა და სამი ნომინაციაში ტარდებოდა ეს კონკურსი. ეს იყო სამოქალაქო ღირებულებების პოპულარიზაცია, სამოქალაქო აქტივიზმი და სამოქალაქო ორგანიზაციების საქმიანობების პოპულარიზაცია. ზოგადად რუსთავში სამი ორგანიზაცია გამოვლინდა გამარჯვებულთა შორის. ეს არის რუსთავის პირველი საჯარო სკოლა, რუსთავის მე-16 ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის სკოლა და როგორც უკვე აღნიშნეთ, ამ სამეულში კიდევ გამარჯვებულად პირველ ადგილზე გამოვლინდა ბოლნისის დავითიანის სკოლა. თვითონ როგორც ვიცით, ქალბატონო გურანდა, თვითონ კონკურსის თემატიკიდან გამომდინარე იყო ეს კორონავირუსის პანდემია და ის აქტივობები, რაც ამ პანდემიის პირობებში ახალგაზრდებმა ქვეყნის მასშტაბით ჩაატარეს. როცა ეს კონკურსი გამოცხადდა და ზოგადად ამ საკითხს, რა თქმა უნდა, არ ითვალისწინებდა და ვერავის წარმოედგინა თუ ასე შეიცვლებოდა და ასეთი შეტრიალდებოდა ეს თემა, მაგრამ ისე მოხდა, რომ ძირითადად აი ამ თემაზე დაიწყეს. მერე კონკურსი ითვალისწინებდა ვიდეო რგოლებს, ბლოგებს, ესეების წარმოდგენას, სხვადასხვა ფოტოკონკურსი, რაც შეეხებოდა სამოქალაქო აქტივიზმს და ამ თემებს და სამოქალაქო ღირებულებებს. თუმცა აი ეს ისეთნაირად მოხდა უკვე ამ განხორციელების პროცესში, რომ ახალგაზრდებს მოუწიათ უკვე კორონას გარშემო მოხალისეობრივი საქმიანობების აღწერა და აღნიშნა და ამის შესახებ გაკეთებული სიუჟეტები იყო ძირითადად მოწოდებული ახალგაზრდებს. და როგორც ვიცით, თვითონ კონკურსის მიზანია საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების აქტივიზმის ხელშეწყობა და ზოგადად არასამთავრობო სექტორი და სამოქალაქო სექტორი ცნობადობის გაძლიერება, მათი საქმიანობის პოპულარიზაცია. საინტერესო თვითონ დაჯილდოების შესახებაც რომ გვითხრათ, ანუ რა იყო პრიზები, რითი წახალისდნენ და დაჯილდოვდნენ გამარჯვებულები? გამარჯვებულებს თვითოულ მონაწილეს, არა გუნდს, არამედ თვითოულ მონაწილეს საჩუქრად გადაეცათ ნოუთბუქები და სხვა სამახსოვრო ისეთი სუვენირები, რაც გამზადებული იყო სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის მიერ. დიახ, რა შეეხება ვიდრე ჩვენ დაგემშვიდობებოდეთ, რომ გვითხრათ, კვლავ გრძელდება თუ არა კამპანია ეს ქვეყანა შენიაში მსგავსი პროექტების ამ კონკურსების გამოცხადება. ეს ქვეყანა შენია კამპანია ჯერჯერობით კიდევ გრძელდება, რა თქმა უნდა, და თვითონ პროექტი, რომელიც იყო სამწლიანი სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, უკვე ამ შემოდგომაზე სრულდება. თუმცა იმედია, რომ კარგი საქმე გაკეთდა ამ პროექტის ფარგლებში, ძალიან ბევრი აქტიობა და ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება განხორციელდა. ეს იყო მოხალისეობრივი ფორუმები, იყო ტრენინგები, იყო სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციებისთვის შეხვედრები თვითმმართველობებთან და სხვა მრავალი საინტერესო აქტიობები. იყო მცირე გრანტები, რომლითაც კიდევ უფრო გაძლიერდნენ ჩვენი ქვემო ქართლის ადგილობრივი ორგანიზაციები.
ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისათვის რომ ასე დაძაბულ დროს თქვენ გამონახეთ დრო ჩვენთვის რომ პირდაპირ ეთერში მიგეღოთ მონაწილეობა. Მე მაყურებელს შევახსოვრე პირდაპირ ეთერში იყო სამოქალაქო საზოგადოების ფონდის წარმომადგენელი ქალბატონი გურანდა ჭავჭავაძე რომელიც ეს ქვეყანა შენია პროექტში წარმოადგენდა ჟიურისა. დიდი მადლობა ქალბატონო გურანდა. ნახვანდის. Დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. Არ გადართოთ თქვენ წინ ამინდის პროგნოზი გელით ასე რომ დაგველოდეთ. Biz ise bununla haber bırakılışını sona çatdırırıq. Sabahın hava prognozu sizi gözləyir. Sağ olun, salamat qalın.